ამხელა მასშტაბის და ამხელა ღონისძიების გამართვა ყოველ შემთხვევაში ეს უჩუმრად და დაფარულად ალბათ შეუძლებელი იქნებოდა. არავის არ მიმართავს თქვა ოფიციოზისათვის, არც მერიისათვის, არც თბილისში, არც ბათუმში, როგორც ჯორები ვრცელდებოდა, სადაც უნდა ჩატარებულიყო ეს პროექტი წინას საკმოთხოვნით. და შესაბამისად, ნუ შეუძლებელი იყო ხო ახლა რაღაცა რაც უნდა პატარა მსვლელობა მოაწყო, ყოველ შემთხვევაში არ მგონია რომ კანონის დარღვევისკენ იყოს მიმართული ხო ადამიანები, რომლებიც ვთქვა ადამიანის უფლებების დასაცავად მართავენ რაღაცა მარშს თუ მსვლელობას თუ რაღაცა ღონისძიებას, ყოველ შემთხვევაში ცდილობენ ხოლმე მეტნაკლებად რომ კანონი დაცული იყოს, ხო? თვითონ მაინც დაიცვან კანონი. უკვე 2007 წლიდან მოყოლებული ეს რაღაცა მოდა შემოვიდა რომ წელიწადში რამდენჯერმე ეს ბჭყალებში რო თქვა უნდა შეაშინონ საქართველოს მოსახლეობა მოსალოდნელი გეი პრაქტიკა. უფრო თქვა ადვილი იქნებოდა ვისაუბროთ თქვა ეკლესიის ოფიციალურ პოზიციაზე. პოზიცია არც მაშინ ყოფილა განსხვავებული, არც დღეს არის განსხვავებული. უბრალოდ მე მაშინაც და დღესაც მაუწებს ის სიჯუტე, თქვა როცა ადამიანები რაღაც არარსებულს ხდიან ხოლმე ფაქტად, გაწოდებენ როგორც ფაქტს. ხო, არერთი მაგალითი არის იმით, როგორ ვაჭრობენ, თქვა თუნდაც რელიგიის სახელით. და ვინ ვაჭრობს რელიგიის სახელით საქართველოში? ვაჭრობენ ის ადამიანები, რომელიც თუნდაც ვიხილეთ იმ დღეს, რომლებიც თუნდაც, რომლებმაც თუნდაც მოაწყვეს აი ეს ასე ვთქვათ, ამაზრზენი ანგარიშ სწორება ჭავჭავაძის უნივერსიტეტთან და მნიშვნელოვანი, აი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ როდესაც ვთქვათ, რეაქცია და საკმაოდ ერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია ამ ყველაფერმა, მაგრამ აი ჩემთვის მაგალითად შემაშფოთებელი იყო, რომ ამისთვის, აი ჭავჭავაძეს და რაც მოხდა, იმისთვის პასუხი არავის უნივერსიტეტის გულის მოხო, იმ აქციისთვის პასუხი არავის არ უკია. მნიშვნელოვანი არის, როდესაც ადამიანი პასუხს აგებს იმას, რაც მან ჩაიდინა. ისტორდილიაოს უნივერსიტეტის შემთხვევა რო გავიხსენოთ, სამღვდელოების წარმომადგენლებთან ერთად იყვნენ პოლიტიკური ძალებიც და აი როგორც წესი ეს თემა წამოტივტივდება ხოლმე, ანუ ეს გეი თემა, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდში და განსაკუთრებით მაშინ იყენებენ ერთმანეთის დისკრიმინაციისთვის, ანუ მოწინააღმდეგე პარტიის ან პოლიტიკური სუბიექტის დისკრიმინაციისთვის ამ თემას. და ეხლა ნუ როცა წინასაარჩევნო პერიოდი არა გვაქვს ფაქტიურად და შენ როგორ ახსნი აი ესე წამოტივტივებას ამ თემის? კი ბატონო, ზოგადად სოციალური ფობიების გაძლიერება იმდენად უკავშირდება პოლიტიკურ, თქვა, არჩევნებს, რამდენადაც ეს არის პოლიტიკურად დაძაბული კრიზისული სიტუაცია ქვეყნისთვის. ნებისმიერი სახის სოციალური ფობიაზე არის, თქვა, საუბარი. და არჩევნების წინ, ну, ყოველთვის არის აი ესეთი მსგავსი დაძაბულობა ჩვენ და ყოველ შემთხვევაში ქვეყანაში და სამწუხაროდ თომფობია არის ერთ-ერთი ის თემა, რომელთაც დღემდე ძალიან აქტიურად ვაჭრობენ და სპეკულირებენ პოლიტიკოსები. ადამიანები, ვინც დგან, თქვა ამის უკან, ხო? ერთი აქტორი განსაზღვრული არის ამ შემთხვევაში ეკლესია, რომელიც დგას ხოლმე აი ესეთი ფობიური ტალღის უკან და მეორე აქტორი ეს არის გარკვეული პოლიტიკური ძალები. და აი ისევ ეკლესიას რომ მიუბრუნდეთ, რომელსაც ასეთი მკვეთრად გამოხატული პოზიცია აქვს ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ თქვენ თუ გიცდიათ როგორ, ანუ როგორ შეიძლება დაელაპარაკო დღეს ეკლესიას და რამდენად შეიძლება შედეგიანი ეს იყოს? ისე დასავლეთის მაგალითი უნდა მოვიშველიო, საკმაოდ მძიმე იყო ეს დიალოგი იქაც, ხო, თქვათ, გნებოთ კათოლიკურ ეკლესიასა და სამოქალაქო უფლებებისათვის მებრძოლ, თქვათ, ჯგუფებსა და ორგანიზაციებს შორის. ნელ-ნელა, თქვათ, ეს დიალოგი შედგა და ეს დიალოგი შედგა კონკრეტული ადამიანების წყალობით, ვინც ღია არის და მსათ არის ხოლმე დიალოგისათვის. და მე არ ვიცი, ეს შავნელად მაინც ავხედავ იმას, რომ ყველა ესეთი შავრაცმელი შეიძლება იყოს, ხო? და კიდე ერთი ადამიანები, ვთქვათ, ქსენოფობი და შავრაცმელი ადამიანები იქაც არიან, აქაც არიან, რაც ერია ის ბერია, ხო? ესე ვერ გამოყოფდი მაინც. ანუ შეიძლება პირიქით, ვთქვათ, ესეთ
ძალადობა, აკრძალვა საჯარო სივრცეში არსებობისა, ხო, რაც თავის მხრივ აბსურდია, ხო, როგორ შეიძლება რომ საჯარო სივრცეში არ არსებობდნენ ადამიანები, მაშინ როდესაც ისინი არსებობენ და არიან, ხო, ამ ქვეყანაში. აკრძალვით, ან ცენზურით მიაღწევა, ან ძალადობის გზით მიაღწევა, ხო, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს უკვე შემდეგ სიღებს ხოლმე და ვთქვათ, რაღაცა პროცესებს აჩქარებს. ყოველ შემთხვევაში წინასწარ პროგნოზის გაკეთება ძალიან ძნელია. ერთ რამე არის უდავოდ, რომ ბევრი ადამიანისათვის ძალიან ძიმია და თვითშეფასებაზე შეიძლება მოქმედებდეს ძალიან ძიმე ამ ადამიანების თვითშეფასებაზე, ხო, პირველ რიგში. ვისაც შეიძლება ჯერ კიდე პრობლემები აქვს, რომ აღიაროს საკუთარი თავი, თქვათ, ღია გახადოს საკუთარი სტატუსი და თქვათ, ბოლომდე ინტეგრირდეს საზოგადოებაში, ხო, ისე რომ შეინარჩუნოს საკუთარი იდენტობა, საკუთარი თვითობა, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, ნეგატიურ გავლენას ახდენს. შესაძლოა ვიღაცები ესე ღიად საჯაროდ და ყოველგვარი საპასუხო რეაქციის გარეშე გამოხატავენ, ხომ ესე ღიად გამოხატავენ და ჰომოფობიურ დამოკიდებულებას. და აი პოზიტიურ მხარებზეც რომ მითხრამ, პოზიტიური მხარე, ან რა, რამდენ შეიძლება გამოიწვიოს სრულ პირიქით, რომ ის გააპროტესტონ. ისე როგორც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, ევროპის ბევრ ქვეყანაში, სხვა ადამიანის უფლებების დამცველთა მოძრაობებისაგან განსხვავებით, ჰომოსექსუალთა უფლებებისათვის მებრძოლი ადამიანების ჯგუფი იყო ძალიან მცირე რიცხოვანი. და შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარ გარდატეხა იყო, მაგრამ აი ჰოლანდიის მაგალითი შემიძლიათ მოგეყვანოთ, რომ ძალიან მცირე მასშტაბით ტარდებოდა ხოლმე ყოველთვის და ნუ საზოგადოების დიდ ნაწილი ყო უბრალოდ ნეიტრალური ყოველ შემთხვევაში, ესე ღიად არ გამოხატავდა თავის არც მოწონებას, არც იმას, ნუ ეს ჩვეულებრივ საქმეთ ითვლებოდა, მოდით ასე ვთქვით. 80 წლების დასაწყისში რამდენჯერმე ეს მსვლელობა დაარბიეს იქაურმა, ასე ვთქვით, ნეოფაშისტურმა ჯგუფებმა. და აი ეს ხელული ძალადობა იმდენად ამაზრზენი აღმოჩნდა, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი, დიდმა ნაწილმა უცბად გააცნობიერა, რომ ეს ადამიანები მართლა იმყოფებიან გარკვეული პრესის ქვეშ და ხდება, მართლა ხდება ეს უსამართლობა და მართლა ხდება ეს დისკრიმინაცია. და ამან გამოიწვია, ასე ვთქვათ, ძალთა გადანაწილება ამ ადამიანების სასარგებლოდ. ასე ვიტყოდ, საზოგადოებას პროტესტი აქვს ხოლმე როგორც წესი ძალადობის წინააღმდეგ. ეს არ ნიშნავს, რომ თქვათ, უცხოთ შეიცვალა ერთ დღეს მთელი საზოგადოება და გახდა ჰომოფილი მაგალითად, ხო, ამ ხარდამჭერ, მაგრამ ადამიანები გააპროტესტეს ძალადობა, რომელიც ხორციელდებოდა ამ ჯგუფის მიმართ. ამიტომ რაც მეტი იქნება, თქვათ, აი ესეთი ძალადობრივი აქტები, მინდა ვთქვა, რომ მით უფრო მეტი შანსია იმისა, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა გააცნობიეროს უკვე, თქვათ, რომ რეალურად ჰომოფობიის პრობლემა დგას ჩვენ ქვეყანაში. და ეს მე ვფიქრობ, რომ აქცენტის გადანაცვლება იმაზე, რომ ჰომოსექსუალობა კი არ არის პრობლემა, სოციალური პრობლემა, როგორც სურს რომ წარმოაჩინოს გნებათ ეკლესიას, გნებათ ცალკეულ ჯგუფებს, არამედ ჰომოფობია გახლავთ სოციალური პრობლემა, ხო? ხშირად მითქვამს, რომ თავისთავად ჩემი კანის ფერი ან ეთნიკური წარმომავლობა არ შეიძლება რომ პრობლემა იყოს. პრობლემა არის საზოგადოების დამოკიდებულება ჩემს მიმართ, დისკრიმინაციული დამოკიდებულება ჩემ კანის ფერის, ეთნიკური წარმომავლობის ან გნებათ სექსუალური ორიენტაციის გამო, ხო? ესე რაღაც ჩემი იდენტობის ნაწილი, რომელიც თავისთავად არ შეიძლება იყოს პრობლემა. ეს შეიძლება განვიხილოთ როგორც ერთ-ერთ ეტაპად პრობლემის გადაჭრის, ნუ მძიმე, მაგრამ ყოველთვის ესეთი ისტორიულად ესე ხდებოდა, რომ იყო და გამოსვლა, დაპირისპირება და შემდეგ საზოგადოების მხრიდან უკვე იმის აღქმა და თვალის გასწორება იმ ფაქტისთვის, რომ ჰომოსექსუალები საზოგადოების ნაწილი არიან. იქ სხვაგვარი კულტურა არსებობს სამოქალაქო უფლებებისათვის ბრძოლის, თქვათ, რომელიც ესე ქუჩაშია გამოტანილი. და მეორე სიმხრივ, ესეც არ არის უნიშნელი, მეორე სიმხრივ კარნავალური კულტურა გააჩნია და ის რითაც დღეს გვაშინებს, ასე ვთქვათ, ჭავლებში, რო ვთქვათ, ხო, ქართულენოვანი მედია, ეს არის ხოლმე, როდესაც გვაჩვენებს აი გეი პრაიდის სიუჟეტებს, ხო, და სიუჟეტები აი რომელიც მაინდამაინც აი შერჩეული არის ხოლმე, რომ მაინდამაინც აჩვენონ ვთქვათ შიშული მამაკაცები, თუმცა კი ეს არის იმ კარნავალის მართლა შემადგენელი ნაწილი, ხო? მინდა თქვა, რომ
ის იმ ადამიანების უმეტესობა, თქვა ვინც დღეს ეწინააღმდეგება, თქვა ამ მარშის ჩატარებას, იმასაც ემხრობოდა, რომ ჰელოვენი დღესასწაულზე თავშეკრებილი ახალგაზრდები დაერბიათ იქ, ხო? ეს კანალური კულტურის არ ქონა, ეს ერთგვარად აღიქმება. იქ უბრალოდ ეს ერთმანეთზეა დადებული. თქვა საზოგადოებისთვის არ არის უცხო, დასავლური საზოგადოებისთვის არ არის უცხო არც უფლებებისათვის ბრძოლა, არც კარნავალური სახის მიცემა, ესეთი მსვლელობები ჩვენ გვეშინია ორივეს, ხო? ერთადერთი ფორმა აი ამ კარნავალური მსვლელობებისა, რაც ბოლო წლებში შეიძლება თეატრალიზებული, ხო? ეს არ გახავთ, ნუ რელიგიურ დღესასწაულებს მაგალითად ალიგლოზე ხა ამ ბოლო დროს დაიწყეს, ხო? გადაცმული ადამიანები რომ დაიძრებიან ხოლმე მცხედრები, ნუ იგივე კარნავალური მსვლელობა არის, ხო? არაფერი ამაში განსაკუთრებული თითქოს არ ხდება, მაგრამ რაღაცას იღებენ, რაღაცას ვერ იღებენ. ის შეიძლება, ეს არ შეიძლება. ძალიან გამიხარდება და ბედნიერი ვიქნები თუ ეს პროცესი იქნება უმკინნაულო, როგორც ერთი მხრისთვის, ისე მეორე მხრისთვის, ხო?